სახელოში. სადა ვარ, ვინახარ? ჩვენ ქართველები ვარ. ქართველები, არაფერი. მოდით ბავშვებო, მოვუყვეთ თოვლის ბაბუას ჩვენი ქვეყნის შესახებ. მაღალ ტახტზე იჯდა მამა ღმერთი. თეთრობლები ეწყო ბალიშება. მყინვარი შადლად იდგა, შიგმაზე სამთლად ენთო. და ხალხსერვის კვერხით სურვილს ანიშნებდა. ყალობა უფლისა თურმე ყველას მისწევდა. მიწის ყველან კვიდური თავისთან შეყარა. გაშლილ ხელის ყურზე ედო დედამიწა პაცთანადროდნენ. გაეყო ქვეყანა. ხოლო თუძელები შეაჩადნენ ქართველები. დიდი და ქართველი საიდან სადაა. და როცა მინდა დარიგდა მთავარი გოჯით კი მიწესა, არ დარჩა უბრალო უესრად ჩვენები სად იყვნენ სადარა, წარუდგნენ და კითხეს, ჩვენ რავხად უფარო. მიწის ამზომები სუსტის ღაღაფავდნენ, ფრია დამაშვალი ჩანდა თვით მოუშვეთ, განცვიფდა. ვინახარ სადახარ თაქამდე, მთელი დედამიწა გავყავდნენ უკვე. ქართველი გახრავენ, გაუშალეთ ნავდები, შენი სადღეცელოთ ასებით დავცვალე. აბებატანდება თუ გაგასინდება საჯარაბინაო, არ არის ლიონი, ასეთი ლამაზი ერთი. სულხმენა გამოსვალი, გირი მომჭიო, მარტო დავიტოვე პატარა წამყოდი, იქ კარტა დავბრეკე. საჩემო სამოთხის სახელით სამყოფი, მე ჩათვი, მინდოდა დიური ქეთები და რადგან მიწის სხვა ნამცეთი არ არის ზეცაში ვიცხოვრებ, ხოლო ესეთი მიწმაჩის დამიტია. დე იყოს ადალი. ასე წამზანდა ღმერთი ცათაშია და ჩვენ დაგვიტოვა ხშირი მთავარი. ვიტომ საქართველოს არ გააჩნია ქუხსნის სიტყვის სიუხვეს ამბავს. რასეოცარი ბავშვები ხართ და რა კარგი სამშობლო გქონიათ. გთხოვთ კიდევ მომიყევით თქვენი ქვეყნის შესახებ. როგორ ხდებიან საქართველოში ახალ წელს? შობა ახალ წელს საქართველო აგულა ასოაცება. იმერეთში ტრადიციები საახალწლო სუფრაზე ყველაზე კარგად ჩანს. მეკვეთის მოსვლამდე ოჯახის უფროსი ხონჯით წაღმა შემოულის სახლს და უფალ ჯანმრთელობას ხავს და ბარაკას შესწოს. ხოლო მეკვლემ წყაროდან წყალი უნდა მოიტანოს და თითოეულ ოჯახის წევრს გაუნაწილოს. ხალხი სულ სხვა ჰარს უთქოს. იმერეთი იმერულად ასე უთქვამს. სტუმარის დროს გაუჩენის შოვნაობად. თუ ეს სტუმრე გაგიყოფენ ბოლო მიკვეთს. გურიაში შობა ახალ წელს კალენდობას უწოდებენ. მთავარი ატრიბუტი ჩიჩილაკია. ახალი წლის დადგომისთანავე მეკვლე ჭირნარებს მოინახულებს. შემდეგ შევა სახლში და წითელი ღვინით დალოცავს ოჯახს და ქვეყანას. ასევე შობის სიმბოლო გულური ღოზები, ყოლითა და კვერცხი. სიმღერის მოედანი და ბაღებში კოხტაოდები, ჭალაში სახლის სოდენა, აგორებული ლოდები. თაბას გახედავ იხარებ, და ლექსის მაგ წყურია, სანოცებს ათაყვანივა, ჩემი ლამაზი გურია. სამედ ველოში ოჯახის უფროსი გავისხარეთ და უკან ბრუნდება კბილეულებისა და ჩიჩილაკი. შემდეგ დალოცება ოჯახის წევრი იქან სიცოცხლესა და ჯანმრთელობას უშვილებს. ვიცი ხოლობა მოდი ეს თაბორა და დაიგესტე. ხობის აზერეკა ჭალენჯიხის ტაძარი. ხაშკაში შაში გალობს, ბავშვია ოდიში. ევრი დაცეთ სამეგრელო, ერთა დიდი ბოდი. აჭარაში საახალწლო სუფრისთვის ამზადებენ აჩმას, საბაკლავას, ასევე აბრუებენ მარცვლს, რომელსაც ბარაქის მოსატანად ოთახის ყველა კუთხეში ყრიან და თანილოსებია. შემოვიდი ფეხი გილოთა, ყალოდა წმინდა ბაიხში, იმისი მადლი იყავით, ულით და ღვინით ავსილი. ახალ მოძრას განსაკუთრებულად აღნიშნავენ აჭარის საახალწლო და მამის ყივილისას მეკველე ცეცხლსანჯა. შემოევლეს ოცასა და ბეროსი. შემდეგ ისინი შემოვა ლოცვით. შემოვდი ფეხი, ალობდეთ ღმერთი შეგეც და ხმასია, ხოტები და ნიკოსია.
უძლია კაცს ჰაერით განაგდეს, ხოლო მაგ შეიძლება თურში წიააყობდეს, მაინც ჩაგეხვიდეთ, თუნდაც სულსაც გაფავდე, ნეტავ რა ვიქნებოდი, რაჭამ შენ რომ არ მყავდე. ლეჩხუმში ოჯახის მეწყე ბაბუა იყო ხოლმე, რომელიც უმცროს ვაჟთან ერთად ღვინოს აპყუებდა, ჯერ ვენახში, შემდეგ კი ბერდაში. ბოლოს ბაბუა და შვილიშვილი ოჯახში შევიდნენ და აქ ვარს დაუმხეს. ხმის ღვინაში გავათევ ღამეს ამ სილამაზის მცველი ერთგული კლავზე დავიწმენ ყანწიბით მთვარეს მოათერგძელო ჩემი ლეჩხუმი. მეკვლეობის ტრადიცია მნიშვნელოვანია სოფელშიც. ახალი წლის სანავაგეს კალენდარში ჩაანაკეთებთ და სახლის კარზე ჩამოკეთებთ. ხეთში ახალი წლისთვის ჩამიჩიარებულებს აცხოვრებთ, ისე რომ ოჯახის ყველა წევრი თვითონ პური შეხვდეს. ასევე განსაკუთრებული მომზადებული სოფლი ხვდებიან მეკვებს. ნახე კახეთი დაღარული სწრაფით მარჯვენა სიცეს გავხადეთ და ვიქცენი ქვეყნის გაჩენა. გავდა აკიდოს ვენახების ასამთარული, ლერწე ეკიდა სიყვარულის ცეცხლი ფარული. აფხაზეთში ახალი წლის ღამეს მთელი ოჯახი საგვარეულო სახლში იკრიბება. საგანგებოდ იხსნება ქვევრი, ცხება თაფლიანი და ნივთიანი ქადები. დიასახლისები ამზადებენ ტრადიციულ კერძებს. ოჯახის უფროსი კი შავ ღვინით დაილოცება და ოჯახის მშვიდობა შესხობს უფროსს. ღვთის წელთვარი შვედი მიწა, ცხენით აღმოირწყვება, მაგრამ კალია აფხაზეთში, უნდა ჩვენი იქჭება. ჩვენ ერთი გვაქვს სვიდა წყალი, ზღვა, მინდორი, მთაველი, აფხაზეთის შვილი ვარ და ვარ, ამაყი ქართველი. აბა მომყარი ლექსის კონდე. ხო, მაგაშენია. აბზალდება ძველი. ოჩა.აშემოდდა არის სულზე. ეს ახალი შენი.
ღვლის მადმა გიწყალაღაც რაც მეგონით ვერ თქვა ხელწმენა დაიმედი დაგილოცოთ ღმერთმა მერტო შენაც ყალავდე აქ მობრძანებულსა ყველა აშივრებულსა ბრალავდე და არ